Titabis revolutsit Mosulma Bakeoma, ot hiteli, asetuis stabilura chain archuna zala upleva. Oriata Schratzels is Klau Gahta president, Magram Archeuneba, serious Uliga Albebichaira. Bakievi, Titabis revolutsit movida helisuplevashida, meore archevnebi, totalurat gagalpa. Irgizeti Garebi Kwekana, Halki Shipshilops, Mosaklobis, Nahevarzemeti, Sigarebis Warsmirbats Horops. ერთადერთი შემოსავალი უცხო ჩიმცხოვრები ნათესავების გამოგზავნილი ფულია. ამასთან ერთად ქვეყნის მოსახლეობის დიდი ნაწილი შიმშილობს და სიღადაყის ზღვარს ქვემოთ ცხოვრობს. ამასთან დაერთო კომუნალური გადასახადის და საწვავის ფასის მატება რაც საბოლოოდ სისხლის ხრისკენ მიმავალ გზაზე დამატებითი ბიძგი გახდა. Და ამ ყველაფერს, ესე იგი ბენზინისა და კომუნალური გადასახადის ფასების მატება დაერთო. Kirgizeti კარგი მაგალითია იმისა, თუ რა შეიძლება ქვეყანაში მოხდეს, როცა ხალხი მშიერია, მართველი კლასი კორუმპირებული, თანამდებობებზე ნათესავებს ნიშნავენ, ქვეყნის მთელ რესურსებს ერთი ოჯახი აკონტროლებს, სახელმწიფო მანქანა საკუთარი ხალხის მიმართ რეპრესიულ ზომებს მიმართავს, საგარეო პოლიტიკაში კი ლიდერი დიდ სახელმწიფოებთან სარისკო თამაშებს იწყებს. Დიახ, ეს სიმართლეა. Როდესაც ხალხი მშიერია და მთავრობაში თანამდებობებზე ფუნქციონერები კლანური პრინციპით ინიშნებიან, ასეთ პოლიტიკას სულ ერთია რუსეთის ჩარევით თუ რუსეთის ჩარევის გარეშე შეიძლება ათასობით ისევ მშიერი ადამიანის სიცოცხლე შეეწიროს. თურმე საქართველოს ლატარიის კომპანია საუკეთესო შანსს აძლევს ხალხს. ჩვენ საკმაოდ Как საშუალებას ვაძლევთ ჩვენს მოქალაქეებს, რომ იოცნებონ. აა, ვერ გავიგე, რის საშუალებას აძლევთ ხალხს? იოცნებონ. ო. ხო. აა, პოლონეთში საპრეზიდენტო არჩევნები მიმდინარეობს, რომელსაც მთელი მსოფლიო თვალყურს ადევნებს. Полночи საპრეზიდენტო არჩევნები მიმდინარეობს 30 მილიონზე მეტი ამომრჩეველი ქვეყნის პრეზიდენტს 10 კანდიდატთან ირჩევს, თუმცა მთავარ კონკურენტებად პოლონეთის ტრაგიკულად დაღუპული პრეზიდენტის ძმა იაროსლავ კაჩინსკი და სემი სპიკერი ბრონისლავ კომოროვსკი განიხილებიან. საარჩევნო უბანზე არ არის ამომრჩეველთა მარკირება და ასევე არ არის ფარდით გადახურული ის კაბინები, სადაც ამომრჩეველები საკუთარ ფავორიტს ხაზავენ საარჩევნო ბიულეტინზე. ვეთანხმები ჟურნალისტს, რომ პოლონელებს საარჩევნო, ესე იგი, უბნებზე არ აქვთ ფარდა და მარკირების სისტემა, რაც ძალიან ცუდია. ასევე პოლონელებს საარჩევნო უბნებზე არ აქვთ სათვალთვალო კამერები. არ ყავთ თავრობისგან დაქირავებული ქალები, რომლებიც ჩუმად, ესე იგი, აღრიცხავს და დააკვირდება ხალხს. არ ყავთ დაშინებული მოქალაქეები, რომლებსაც სამსახურის დაკარგვით აშინებენ იმ შემთხვევაში, თუ მართველ გუნდს ხმას არ მისცემ. ასევე არ ყავთ ისეთი რადიკალური და თანამიმდევრული ოპოზიცია, რომელიც დამარცხების შემთხვევაში თავის რადიკალიზმს და პრინციპებს, ესე იგი, ორიოდ სკამში გაცვლის. ყოველივე ამის მიუხედავად, პოლონეთი მაინც ევროკავშირის და ნატოს წევრი ქვეყანაა. ახლა რეკლამიცინის მიღების დროა. რეკლამიცინი აბების ეთერში. ხერხის შემქმნელებისგან სერიალი რომელმაც შეძრა პირველი არხის მაყურებელი. შიში რომელსაც მუდამ განიცდი. ის მარტო ებზვის სიმშვიდეს მიტოვებულ სახლში. ის რჩეულია ჩვენ შორის. მას უნდა იხსნას ჩვენი მომავალი ბედნიერებისაგან. ის ჩვენ უბედურ და საზარელ ათპოს გვირდება. მას არა აქვს წარსული. ყველაზე შემზარავი ქართული ბესტსელერი. ვახო სანაიას რეპორტაჟი. ინ მეწარმე კეზერა ჩაიბარებს ნებისმიერი ტიპის ცეცსასრულ იარაღს და რაკეტებს, გამდიდრებულ და გაღატაკებულ ურანს, კასეტურ ბომბებს და ყველაფერ იმას, რაც ანადგურებს დასახლებულ პუნქტებს. ადვილად კლავს ადამიანებს, ან შეუძლია ხანგრძლივად აწამოს ცოცხალი არსება. სასურველია შესყიდვა მოხდეს სახელმწიფოსგან მალულად. ღამე. ინ მეწარმე კეზერა შესყიდულ იარაღს გამოცდის თქვენზე და თქვენს ახლობლებზე. ინ მეწარმე კეზერა, ანტიკორუციასთან მებრძოლი ორგანიზაცია. ხანდახან ტელევიზიები ისეთ სიუჟეტებს ამზადებენ, რომ მაყურებელს აბნევენ. ბადამის დროშის ქვეშ მცურავი გემის ქართული ეკიპაჟი თურქი მეპატრონისგან სახელფასო დავალიანების დაფარვას ითხოვს. ესე იგი, პანამის დროშის ქვეშ მცურავ გემზე, ესე იგი, ქართულ ეკიპაჟს გემის თურქი მეპატრონე არ უხდის ფულს. პარალელს გავავლებ ჩემს მდგომარეობასთან.
მე როგორც ამერიკული ფორმატის მქონე გადაცემის ქართველი წამყვანი რუსებისგან მოვითხოვ რუსულ სატელიტზე 24 საათიან მაუწყებლობას. Патрулზე დაიწერა კიდევ ერთი ჰიმნი, რომლის ავტორიც ერთ-ერთი პოპულარული ჯგუფი მგზავრები. საქართველო გიყვარდეს ყველას, საქართველო დავიცვა ყველას. სისხლით საქმით ერთგულები, სიყვარულით ერთად გგომი, ერთი საქმით, ერთი მიზნით, ერთმანეთის თანადგომი, ერთმანეთის სიყვარულით გავიმარჯვე. როგორც სამთავრობო კულუარებიდან გახდა ცნობილი, გარემოს დაცვის მინისტრს წყალი შეუდგა და დიდხანს ვეღარ გაასტანს. მგზავრებად სულზე მიუწერეს სამინისტროს და სავარაუდოდ სულ მალე გარემოს დაცვის მინისტრად ერთ-ერთ მათგანს ვიხილავთ. ეს გახლდათ გადაცემა ყოველდღიური აბები ვასიკო ოდიშვილისგან. ნუ მიიღებთ სხვა აბებს.